მოგესალმებით, ძვირფას ოტელე მაყურებლებო, ეს არის სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. ჩამოვედი დასასვენებლად, სასტუმრო ვინდამ გრიგოლეთში. ზღვა, მზე, აუზი, საოცარი ჰაერი და მე. მოკლედ, ჩემო საყვარელო ადამიანებო, დაუკავშირდი ჩემს ჯგუფს და ძალიან მომინდა თქვენთვის აქ ჩამეწერა გადაცემა. დაუკავშირდი და ვთხოვე, რომ ჩამოიყვანეთ სტუმრები, ვინც თქვენ გინდათ, თავარია, რომ ჩემი მაყურებელი დარჩეს კმაყოფილი. არ ვიცი, ვინ ჩამოდის, რამდენი არიან, მხოლოდ ვიცი, რომ გადაცემა უნდა გამოვიდეს ძალიან კარგი. მე მოლოდინის რეჟიმში ვარ და თქვენთან ერთად ვნახავ, ვინ იქნებიან დღეს ჩემი სტუმრები. მოვიდნენ, მოვიდნენ, მოვიდნენ. იწყება, მაგრამ რა იწყება? მე არ ვიცი, ნახოთ. როგორ ხარ? ოქრო. როგორ ავარ? ბავშვი, მთელი ჯაზ ბანდა ჩამოგიყვანე, ჯაზ ბანდა. ვინ ჩამოიყვანე? ვინ ჩამოიყვანე და ჯერ ხა პირველი ნახე ვინ არის რა? შემი ნაცელა, ყველაზე მაგარი ციცი ნაცელა დედამიწის ზურგზე. პირველი მსახიობი. ნებათა ღელვის სიმედი, მთელი მამაკაცები ჭკუიდა რომ გადაიყვანა მთელი ცხოვრება და ქალიშვილად დარჩა. ერთადერთი ქალი დამჭამ სახეობებიდან ესე რომ დაქალად დავიტოვე. ჩემი ნებათა ღელვა, ჩემი ცხოვრების სინათლე, ჩემი ასმა ტყავლაზე. ბრავო! ჩამო გენაცვალე. მოდი. გია, გენაცვალე შენ, ჩემო. საყვარელო, გენაცვალე. უღრმესი მადლობა ამ სილამაზეში რომ ჩამო. გემრიელად უნდა დაგასვენო. შემდეგი ჩემი ძმა. პირველი მაესტრო. შემი მორისი, რომელიც პირველი მოცაკვავე ამ საფლიოში. მორის. დაიხარე. გენაცვალე, თავისი დაიკო, მაიკო. როგორ? შემი ოქროს გოგო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოკლედ, რა სიურპრიზია ეს? რა არის? ეხლა ველოდები. ყველაზე ლამაზ კაცს სოფლიოში. ჩემო ჯაჯო ჯიგარო. ეხლა სიურპრიზი უნდა გაიკეთო. ქალების რიცხვა. სოფლიო მიშალების სახიობი. ეს არის სუპერ სექსუალური მამაკაცი ზურაბ ციცქილაძე. ბატონო ზურაბ. როგორ ხართ? როგორ? ეს რა წარდგენ? აი ახლა თქვი, რა უნდა ვთქვა? სოფლიოში თუ ვინმე წარუდგენი ხართ ახლა. იმიტომ არავინ არის ის ამის მონაცემები თემნაა. აკეთა. ჩემი დაქალის ქმარია და იმიტომ. ჩემო ჯაჯო, შემდეგი არის სუპერ ვარჩკოლავი, ფიტნესის მეფე. სამჩაკავშირის ჩემპიონი წყალბურთში ქალთა შორის. ხო, ქალი რომელმაც მრავალი მამაკაცის ნებები აწესა და დაწესა. ალბათონო მაკა. გენგაცვალე შე. აი. ჩემო კარგებო, ახლა კი ერთადერთი ადამიანი დაგჭა ჩვენ წარსადგენად. ეს არის ალპიური ედელვეისი, შირაზის ვარდი,
ნებათაღელვის იმედი, ქალი ცისარტყელა, ქალი ვარსკვლავი და ქალი მზე. ვინ არის? ვინ არის? ნელიკო! ვაინე, სინატიფე, სინაზე, სასწაული. მოკლედ ბატონო გივი, რა ბედნიერი ვარ, კიდე ვინ არის? ბიჭო, შენ ამხელა გარე მიყავდა, კიდე თოულო ვიღაცას. არის კიდე სურპრიზი. სად არის? საფლიოში, ყველაზე მაგარი მომღერალი. მაგისტერი ხმა არავის არ ქონდა. ვერ შეკრება საქართველოსი. ეს არის ჩემი დაკალი ბავშობის გიული ჩოხები. ო, ბრავო! სულ მალე! ჩენი გოგო, ჩენი პატარა ციცკი, გიული ჩოხები იქნება ჩვენთან ერთად. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით გრიგოლეთი ბიჩ რეზორტში. ო, ბრავო!